პირველში გამოვეხ ნაურები პრეზიდენტის სარჩელს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტი როგორც სპეციალური სუბიექტი ამ საქმეში მონაწილეობს და მან წარადგინა დღეს სარჩელი, როგორც ჩანს ეს უკვე ადგილზეა, საკონსტიტუციო სასამართლოშია, საღამოს გავრცელდა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია და უახლოესი სამი დღის განმავლობაში საკონსტიტუციო სასამართლო იმსჯელებს რაიმე ტექნიკურ აი ამ ბარიერებს გადალახავს თუ არა საქმე და იმედი გვაქვს, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მალე დაიწყებს ამ საქმის განხილვას. ანუ რამდენი დღეა ამისთვის განსახილველა და მიიღებს თუ არა სამი დღის ვადაში ეს ტექნიკური გამართულობა შემოწმდება მინდობილობის თუ ასე შემდეგ დეტალები და შესაბამისად შეიძლება დაახარვეზონ, ანუ თუ დაახარვეზეს, მე კიდევ რაღაც დროა საჭირო ამისთვის. ეს ყოველთვის ეს შესაძლებელია, რომ რაიმე ტექნიკური ხარვეზი იყოს დადგენილი, თუმცა ამის გამოსასწორებლადაც იქნება კონკრეტული ვადა და ეს არ არის რაიმე ისეთი დაბრკოლება, რომ ეს გადავა. ამის შემდგომ რა ხდება? თქვენ ითხოვთ, ანუ პრეზიდენტი ითხოვს ამ კანონის მოქმედების შეჩერებას დაუყოვნებლივ. ნიშნავს საქართველოს პრეზიდენტის სარჩელი, იმიტომ არის, რომ მას ჰქონდა უფლებამოსილება ედავა 78 მუხლის კონტექსტში. ეს არის კონსტიტუციის ის მუხლი, რომელიც ყველა ორგანოს, მათ შორის პარლამენტს, ავალდებულებს, რომ მისი ნაბიჯები იყოს თანხმედრაში ევროინტეგრაციის მიზნებთან. როდესაც ეს ასე არ არის, მაშინ წარმოიშობა საფუძველი, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით იყოს წარდგენილი სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში და ეს განიხილოს საკონსტიტუციო სასამართლომ. საკონსტიტუციო სასამართლოს ექნება ვალდებულება შეაფასოს რუსული კანონი თანხმედრაშია თუ არა ევროინტეგრაციის მიზნებთან, თან კონსტიტუციურ დანაწესთან და ასევე როგორც წელდება ინფორმაცია პრეზიდენტის სარჩელი მხოლოდ ამ მუხლთან მიმართებით არ არის წარდგენილი, ის ასევე შეეხება ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს. ჩვენ მე პირადად არ ვიცნობ ამ სარჩელს, სულად არ არის ჯერჯერობით გამოქვეყნებული და უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი, როდესაც გამოქვეყნდება და ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება საკონსტიტუციო სარჩელი. ამის მნიშვნელობა ძალიან მაღალია, ჩემი აზრით ყველა სუბიექტს, ვისაც აქვს შესაძლებლობა რომ იდავოს, უნდა წარადგინოს სარჩელი, იმიტომ რომ ეს არის ტიპიური კანონი, ერთი რიგითი საკანონმდებლო აქტი, რომელიც უნიშნელო საკითხებს არეგულირებს. ეს არის საკანონმდებლო აქტი, რომელიც ამ ქვეყნის ევროინტეგრაციის მომავალს ცვლის, ამიტომ ყოველას ბრძოლა, სამართლებრივი ბრძოლა არის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების მიზნებს, როგორც იცით თქვენ, ჩვენ დაახლოებით ერთი თვის წინ, თქვენ ახალი წინ, როგორც კი ხელი მოეწერა კანონს, დავა მაშინვე გავავრცელეთ განცხადება, რომ ვიწყებდით სამართლებრივ ბრძოლას და რა თქმა უნდა სამართლებრივი ბრძოლის დაწყება ეს არის პროცესი, რომელიც გრძელდება და ჩვენ უახლოეს დღეებში მზად ვიქნებით იმისთვის, რომ წარუდგინოთ სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში და ჩვენი მხრიდანაც ჩვენი არგუმენტებით და შესაბამისი დასაბუთებით მოვითხოვოთ შესაბამისი ნორმების არაკონსტიტუციურად ცნობა, ამ კანონის მთლიანად გაუქმება და ასევე მისი შეჩერება, ეს იქნება მნიშვნელოვანი, ვინაიდან შეჩერების გარეშე კანონს შეუძლია ეფექტი სწრაფად დააყენოს უარყოფითი გავლენა, სწრაფად მოახდინოს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებზე და მთლიანად საზოგადოებაზე, მედიაზე მათ შორის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ამ საქმის განხილვა დროულად დაიწყოს და დროულად მიიღოს გადაწყვეტილება მათ შორის შეჩერების ნაწილზე. ეს არის არსებითი ამ საქმეში, ის რომ მაგალითად 9 თვის მერე თუ 10 თვის მერე თუ 1 წლის მერე საკონსტიტუციო სასამართლო ამ საქმეს განიხილავს და რაიმე გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს არ იქნება ეფექტიანი და მას არ მოყვება შესაბამისი შედეგი. ამიტომ თავარი ახლა არის ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ეს საქმეები განიხილოს ძალიან სწრაფად და იმ ვადებში, როგორც ეს იქნებოდა გონივრული, ნებისმიერ სამართლებრივად გამართულ სისტემაში და ნებისმიერ სასამართლო ინსტანციაში, რომელიც ობიექტურად შეხედავდა ამ საქმეს. კი ბატონო, და თუ საკონსტიტუციო სასამართლომ არ გააკეთა ის, რასაც ითხოვთ მისგან, ამ შემთხვევაში რჩება თუ არა სტრასბურგის სასამართლო, ასე ვთქვათ, კიდევ ერთ ვარიანტად, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოება მიმართავს. ჩვენ გვახსოვს დროებითი შეჩერების მექანიზმი, მან გამოიყენა სამართლომ რუსთავი ორი საქმესთან დაკავშირებით დაუყოვნებლივი მოქმედების მექანიზმი. თუ გაქვთ ამ მიმართულებითაც, ასე ვთქვათ, რაც შეეხება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, ესეც არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელსაც ჩვენ ამასთან დაკავშირებითაც ჰქონდა განცხადება, გამოვიყენებთ შესაბამის დროს, ანუ იმ დროს, როდესაც ეს იქნება სწორი სამართლებრივად და გამართული იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტად დავაზღვიოთ ყველა ის შესაძლო სამართლებრივი რისკი, რომელიც შეიძლება საქმის წარმოება ზოგადად ახდეს თან. არ აქვს მნიშვნელობა რა კატეგორიის და რა ტიპის საქმეა, ზოგადად სამართალწარმოების პროცესში დროულობა, ანუ ის დრო, როდესაც მიმართავ კონკრეტულ მექანიზმს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ჩვენ ამ ალტერნატივას, რა თქმა უნდა, არ გამოვრიცხავთ და ამ მიმართულებითაც ვმუშაობთ.
ერთი მეორეს ხელს თუ უშლის, ქალბატონონა, ანუ საკონსტიტუციო სასამართლოში ვიდრე არის საქმე, ეს უშლის თუ არა ხელს სტრასბურგში მის აღებას? არა, ეს საქმეს არ უშლის ხელს და ჩვენ შეგვიძლია ეს მექანიზმიც გამოვიყენოთ, თუმცა დროსთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, ამას გადავწყვეტთ მაშინ, როდესაც ჩვენ გვეცოდინება მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს ეს პოზიცია როგორი იქნება შეჩერებასთან დაკავშირებით. და აქვე გითხავთ სტრატეგიაზე, იმის მიუხედავად, რას გადაწყვეტს საკონსტიტუციო სასამართლო სამოქალაქო სექტორს სტრატეგია, რომ არ დარეგისტრირდეს უცხოეთის გავლენის აგენტად იუსტიციის რეესტრში, თუმცა ხელისუფლება ამას მოაყოლებს კანონში გაწერილ ნაბიჯებს და თქვენი სურვილის მიუხედავად მაინც დაგარეგისტრირებთ საბოლოოდ. ანუ არჩევნებზე ფაქტობრივად ის ორგანიზაციები, რომლებიც მათ შორის არჩევნებს აკვირდებით, მიხვალთ იარლიყით, ხომ? და შესაძლოა კიდევ სხვა ხელისშემშლელი ბარიერებით იქნება ეს კომპიუტერების აღება თუ ასე შემდგომ ინფორმაციის მოპოვებისთვის დალუქვა. ამ კანონის მიზანი, რა თქმა უნდა, ეს არის, რომ გააჩეროს ორგანიზაციები შეუშალოს მუშაობაში ხელი, მათ შორის საარჩევნო პერიოდში, წინა საარჩევნო პერიოდში არჩევნების დღეს არ მისცეს თავისუფლად დაკვირვების შესაძლებლობა, რაც, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მახასიათებელია ამ ტიპის კანონმდებლობის, როდესაც ცდილობენ, რომ დამოუკიდებელი აქტორები ვერიდან მოიშორონ. ამ კანონის მიზანი სწორედ ეს არის და არავითარ გამჭვირვალობას ეს კანონი არ არეგულირებს. ჩვენ გაცხადებულად გვაქვს ეს პოზიცია დაფიქსირებული ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, მათ შორის ყველა დონეზე, ეს მენეჯმენტის ყველა დონეზე უკვე აქვს ეს გადაწყვეტილება მიღებული. ეს იქნება გამგეობა თუ საერთო კრება. ჩვენ საერთო კრებაც გავმართეთ რიგარეშე, მოგვიწია ამის ჩატარება და საერთო კრებაც ერთხმად შეთანხმდა იმაზე, რომ ამ რეესტრში რეგისტრაცია და განაცხადის წარდგენა ჩვენი მხრიდან იქნება ჩვენი ორგანიზაციის რეპუტაციის შემოლახველი და ზიანის მომყენებელი და ჩვენს მიზნებთან, პრინციპებთან და იმასთან, რომ ჩვენ საზოგადოების ინტერესებს ვემსახურებთ უკვე 30 წელია, არა თავსებადი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ნაბიჯს არ გადაუდგამთ და არ ვაპირებთ არავითარ შემთხვევაში. დიდი მადლობა. წარმოადგინოთ განაცხადი და დაურეგისტრირდეთ.